ანდრეს ბრეივიკის რამდენიმე წუთში ოსლო სასამართლოდან გაიყვანენ და ისევ საჯელახსრულების დაწესებულებაში დააბრუნებენ. მისი დაკითხვა გაგრძელდება ხვალ ოსლოში, მანამდე კი დაზარალებულები დაღუპულთა ახლობლები, ნათესავები, უტოიაზე მყოფი ახალგაზრდები, მათი ადვოკატები, ასევე ექსპერტები და ექიმები აანალიზებენ იმას, თუ როგორი გამოსვლა ჰქონდა ანდრეს ბრეივიკს და რაზე გაამახვილა მან ყურადღება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დანაშაულის მოტივებზე საუბრობდა. ამ კუთხით შორის უტოიაზე მყოფი თინეიჯერები ამბობდნენ, რომ ახალი მათ ვერაფერი გაიგეს, უბრალოდ ყურადსაღები იყო ისევ მუქარი სტონი, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს სასამართლო მათი აზრით განაჩენის გამოტანის დროს. დღეს სხდომის დასრულების შემდეგ, როდესაც პირველი ნაწილი დამთავრდა, ყველა აქ შეკრებილი ადამიანი განურჩევლად ამბობდა, რომ აუცილებელია, რომ პასუხი აგოს კანონის სრული სიმკაცრით ანდრეს ბრეივიკმა და მან ვერასდროს ვერ დატოვოს სასამართლო, ვინაიდან ძალიან ძიმე იყო იმ განცხადებების მოსმენა, რომელიც დღეს იყო ბრეივიკის მიერ გაკეთებული სასამართლოს სხდომაზე. მთელი დღე იყო დახურული კამერებისთვის სხდომა და ჩვენ ჟურნალისტებს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ მოგვესმინა ანდრეს ბრეივიკისთვის. ფსიქიატრები ამბობდნენ, რომ დღეს ძალიან ბევრი დეტალი იყო იმისათვის, რომ მათ შეექმნათ ფსიქოლოგიური პორტრეტი ტერორიზმში ბრალდებულის შესახებ. როგორ მიმდინარეობდა პროცესი, რა განცხადებები გააკეთა ანდრეს ბრეივიკმა და როგორი რეაქცია ჰქონდა მათზე უტოიაზე მყოფ თინეიჯერებს? დაგველოდეთ, სიუჟეტი მზადდება და ჩვენ სრულ მასალას გაჩვენებთ ზუსტად ერთ საათში. ოსლოდან ჩვენ პირველები მოგიყვებით.